heard an explosion. We can't get down the stairs. All right, we're on the way. All right, please hurry. Christopher Henley, გადაუდებელი დახმარების ცენტრს მომხდარის შესახებ 106 სართულიდან შეატყობინა. მის მსგავსად პირველი 10 წუთის განმავლობაში 9-1-1-ზე 3000-ზე მეტმა ადამიანმა დარეკა. Ყველაფერი კი იმით დაიწყო, რომ 19-მა ტერორისტმა ერთდროულად 4 სამგზავრო თვითმფრინავი გაიტაცა. Პირველი შეჯახება ნიუ-იორკში 8 საათსა და 45 წუთზე მოხდა. Სამგზავრო თვითმფრინავი ეგრეთ წოდებული ტყუპების სამხრეთ კოშკს დაეჯახა. Მაშინ არავინ იცოდა, რომ ბორტზე 5 ტერორისტი და 94 მსხვერპლი იმყოფებოდა. Ადამიანებს, რომლებიც პირველი შეჯახებისას მეორე ჩრდილოეთ კოშკში იყვნენ, შენობის დატოვების უფლება უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე დაცვის თანამშრომლებმა არ მისცეს. მათგან 1200 ადამიანი მეორე შეჯახების შემდეგ გარდაიცვალა. Trametic წუთის შემდეგ მეორე შეჯახება მსოფლიო პირდაპირ ეთერში ნახა. Სწორედ მაშინ მიხვდა ყველა, რომ მომხდარი არა უბედური შემთხვევა, არამედ ამერიკაზე თავდასხმა იყო. Შენობების ნგრევამ 2.2 მაგნიტუდის მიწისძვრა გამოიწვია. ტყუპებთან ერთად დაინგრა იქვე მდებარე 57 სართულიანი შენობაც. ის, ვინც ნგრევას გადაურჩა, კვამლმა და მაღალმა ტემპერატურამ იმსხვერპლა. მოქალაქეების ნაწილმა კი მსოფლიო სავაჭრო ცენტრიდან თავის დაღწევის გზად ფანჯრიდან გადახტომა აირჩია. Იყვნენ ისეთებიც, რომლებსაც განსაკუთრებით გაუმართლად. ლაბრადორის ჯიშის ძაღლებმა სალთიმ და როზელმა უსინათლო პატრონები კიდევ 30 ადამიანთან ერთად მსოფლიო სავაჭრო ცენტრის 78 სართულიდან უვნებლად ჩამოიყვანეს. Სანამ ნიუ-იორკში ტერაქტის შედეგებს ებრძოდნენ, თავდასხმის ეპიცენტრი ვაშინგტონი გახდა. პირველი შეჯახებიდან 1 საათის შემდეგ მესამე გატაცებული თვითმფრინავი პენტაგონს დაეჯახა. Ამდროს კი მეოთხე გატაცებული თვითმფრინავი ჯერ კიდევ ჰაერში იყო, თუმცა მან ტერორისტების მისია ვერ შეასრულა. გამოძიების ვარაუდით ეს თვითმფრინავში მყოფი ადამიანების დამსახურებაა, რომლებმაც ტერორისტებს წინააღმდეგობა გაუწიეს. ავიალაინერი პენსილვანიის მახლობლად ტყეში ჩამოვარდა. დღემდე უცნობია, თუ რა და ვინ იყო ტერორისტების სამიზნე. ნიუ-იორკში ხანძრის კერების სრულ ჩაქრობას 99 დღე დასჭირდა, ნანგრევების გატანას კი 261. ტერაქტის შემდეგ 33000 ნიუ-იორკელს სტრესული აშლილობის დიაგნოზი დაუსვეს. ტერაქტის პირველ კვირაში მანჰეტენზე ალკოჰოლის, თამბაქოსა და მარიხუანის მოხმარება გაიზარდა. მოიმატა ეკლესიაში სიარულის მსურველთა რაოდენობამაც. ამერიკა პატივცემს ავღანელ ხალხს, მაგრამ ჩვენ გმობთ თალიბანის რეჟიმს. ეს არ არის მხოლოდ საკუთარ ხალხზე რეპრესია. ტერორიზმის სპონსორობით, მფარველობითა და ტერორისტების მომარაგებით ის ყველას ემუქრება. 11 სექტემბრიდან დაახლოებით 3 კვირის შემდეგ ამერიკა ავღანეთში შევიდა. მიზანი თალიბანის რეჟიმის დამხობა და ალ-ყაიდას განადგურება იყო. ტერორისტულმა დაჯგუფებამ ალ-ყაიდა კი 11 სექტემბრის ტერაქტზე პასუხისმგებლობა მომხდარიდან 15 წლის შემდეგ აიღო. დღეს ტყუპის შენობების ადგილას მოწყობილ მემორიალთან ნიუ-იორკში უკვე 18-ე შეიკრიბებიან. ცათამბჯენების საძირკველზე ბრინჯაოს ფირფიტებით მოწყობილი 2 უძირო აუზია, რომელზეც ტერორისტული აქტის დროს დაღუპულთა სახელებია ამოტვიფრული. ყოველ 11 სექტემბერს ნიუ-იორკში ბრიტანელების ნაჩუქარი ზარების ხმა ისმის. ტერაქტის დროს დაღუპული 87 სახელმწიფოს მოქალაქეებს შორის ყველაზე ბევრი ბრიტანელი იყო. დაღუპულებს პენტაგონთანაც გაიხსენებენ. აქ ყველა გარდაცვლილს საკუთარი ფირფიტა აქვს, რომელიც გატაცებული თვითმფრინავის კურსის მიხედვითაა დალაგებული.
Please tell my children that I love them very much, and I'm so sorry, babe. I hope to be able to see your face again, baby. I love you. Bye.